მოგესალმებით დიდი დაბირათებში მუშაობას ისწავს და სპეცი საინფორმაციო სამსახური გვენაღურებთ ახალ 12 საათზე სოსოკაცი დაწესდან ერთად. ჯარში წვევამდელი დაიღუპა გუშინღამი ცნობილი გახდა რომ ამ ცხეთაში გაურკვეულ ვითარებაში დაიღუპა წვევამდელი 21 წლის ჯაბა გაბიტაშვილი თავდაცვის სამინისტრომ დაღუპულის ოჯახს ტელეფონით აცნობა რომ ახალგაზრდამ თავი მოიკლა. სატელეფონო ზარის შემდეგ დაღუპულის ოჯახს პირისპირ თავდაცვის სამინისტროს არც ერთი წარმომადგენელი არ დალაპარაკებია. დაახლოებით 4 საათის განმავლობაში დაღუპული წვევამდელის ოჯახის წევრები პროზექტურასთან იმყოფებოდნენ და ცხედრის ნახვას ითხოვდნენ. გარდაცვლილის ოჯახის წევრები თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ და საეჭვო დეტალებზე საუბრობენ პროზექტურასთან. შეკრებილი დაღუპული სახლობლები ამბობენ რომ ცოტა ხნის წინ კიდევ ერთი ჯარისკაცი დაიღუპა რომელიც ასევე მათი რეგიონიდან კახეთიდან იყო. შეგასვენებთ რომ რამდენიმე დღის წინ ჯარისკაცის დაღუპვის შესახებ ინფორმაცია ქიზიყი ჯიმ გავრცელა, თუმცა ეს ინფორმაცია თავდაცვის სამინისტრომ მოარყო. ფეხზე ჰქონდა მობმული იარაღი და პირში ედო ლულა. ეგ არ არსებობს. არ არსებობს. თუ არ დააბეზდა 3-4 კაცმა არ მოკლა. ეგ არ არსებობს, თავს არ მოიკლავდა. ვერ მოიგეოდნე, ფიზიკურად ძალიან ძლიერი ბავშვი იყო. ძლიერი ბიჭი იყო, რატო რისთვის? არავინ არ ჩამოიყა? იმიტომ რომ მოკლეს ბავშვი, იმიტომ არ ჩამოიყარა. იმიტომ რომ მოკლეს. თავი მოკლეს. მიმდინარეობს ახლა გამოძიება. სამხედრო პოლიცია იგიეს და სანამ არ იქნება გამოძიების შედეგები ცნობილი, ანადა კომენტარს არ გავაკეთებ. როგორც გამოძიება დასრულდება, კომენტარი გავკეთებ მას შემდეგ. სად მოხდა რა რომ რომელ ნაწილში თუ შეგიძლიათ მოხდეს? ვერ გეტყვით ვერაფერს. კახეთის რეგიონი კი ისევ სტიქიას ებრძვის. გუშინ საღამოს ძლიერი წვიმის შედეგად კახეთში საავტომობილო გზები, საცხოვრებელი სახლების სარდაფები და საკარმიდამო ნაკვეთები დაიტბორა. ქარმა საცხოვრებელ სახლებს სახურავები გადახადა, დაგლეჯილია მრავალწლიანი ხეები. სტიქიამ ყველაზე მეტად გურჯაანის რაიონი დააზარალა. დეტალებზე ჩვენი კორესპონდენტი თია ალავერდაშვილი ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში. თია, როგორია ამ დროისთვის კახეთში არსებული სიტუაცია? დიახწოხანდელმა სტიქიამ გურჯაანის მუნიციპალიტეტი მნიშვნელოვნად დააზარალა. მთლიანად მწყობრიდან არის გამოსული ინფრასტრუქტურა ძლიერმა წვიმამ, რომელსაც თან სეტყვა და ქარიშხალი ერთვოდა. 200-მდე საცხოვრებელს გადახადა სახურავი. გურჯაანში 9 აპრილის ქუჩაზე მრავალსართულიანი საცხოვრებელი სახლებიდან ჩამოქცეულმა სახურავმა ქვეშ მოიყოლა რამდენიმე ავტომობილი, თუმცა იქ მყოფ მგზავრების ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის დამაკმაყოფილებელია. მათ ტრანსპორტიდან დროულად გადმოსვლაში მოასწრეს და მცირე დაზიანებები აღენიშნება. ძლიერი ქარიშხალისგან მოგლეჯილია ასწლოვანი ხეები და განადგურებულია ქარსაცავი ზოლები. ამ დრომდე ასეულობით აბონენტს არ მიეწოდება ელექტროენერგია, დაზიანებულია მაღალი ძაბვის გადამცემი ელექტროსადენები და წაქცეულია ელექტრობოძები. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ასეულობით ჰექტარზე განადგურებულია სასოფლო სამეურნეო სავარგულები და საკარმიდამო ნაკვეთები. მოწეული ყურძნის მოსავალს 80% დასწყვილია. აქაურების თქმით, ის რაც 19 ივლისის სტიქიას გადაურჩა, ამჯერად მთლიანად განადგურებულია. ჩვენ შეგვიძლია დაზარალებული მოსახლეობის კომენტარები მოვისმინოთ. ეზოში ვაჩერებდი მანქანას. კრიშა მოწყდა მაღალიდან ჭერიდან, ჩამოვარდა და ზედ დაეცა მანქანას. ა თოლშვილი ძლით გადავრჩით რა. ძლით გადამოვიყანე მანქანა. მანქანა მთლიანად დაზიანებულია. დაზიანებულია, შიგარის მოყოლილია და დაჯაჭკელია სულთლიანი. საშინელი რაღაც მოხდა რა, კორპუსში შემოუხვიეთ თუ არა, ამოვარდა გრიგალი თუ რა იყო რა. ესენი თავგწერელი რაღაცა მოხდა რა. ახადა კორპუს მთლიანად ეს სახურავები, დაგვეცა მანქანაზე ზეთ, შიგნით მოუყევით, ბავშვები იყვნენ, მთლიანად ოჯახი ვიყავით. რა ვიცი, აი ბეჯზე ვარ გადარჩენილები რა, პატარ-პატარა ტრავმები მიიღეს ოჯახის წევრებმა. წოხა, გვიან ღამით საგანგებო თათბირი გამართა პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობაში. მან სოფლის გამგებლებისგან სტიქიის შედეგების შესახებ კონკრეტული ინფორმაციები მოისმინა და მათ დავალებები მისცა. რაც შეეხება ზალს, ამ დროისთვის მისი ოდენობა უცნობია. როგორც მოსახლეობა, ასევე სპეციალური კომისიები სტიქიისგან მიყენებულ ზარალს რამდენიმე დღეში დაიტვის და ამის შემდეგ გადაწყდება და ხის დახმარებას მიიღებს მოსახლეობა. დიდი მადლობა გურჯაანიდან თია ალავერდაშვილი საუბრობდა. სტიქია იყო წუხელ რუსთავში, ჭარბმა ნალექმა და ძლიერმა ქარმა მოსახლეობას პრობლემები შეუქმნა. დატბორილია ცენტრალური ქუჩები, საცხოვრებელი სახლების სარდაფები და პირველ სართულზე მდებარე მაღაზიები. შეფერხდა ტრანსპორტის გადაადგილება, გადაიკეტა რამდენიმე საავტომობილო გზა. ქალაქში ერთი საათით გაითიშა ელექტროენერგიაც რა მდგომარეობა ამ დროისთვის რუსთავში? ამის შესახებ ჩვენი კორესპონდენტი თამარ გოგესაშვილი საუბრობს ახლა პირდაპირ ეთერში. თამარ, გისმენთ. ჩვენ ახ
ახლა მეშვიდე მიკრორაიონში ვიმყოფებით, სადაც წუხელ ძლიერმა ქარმა ერთ-ერთ საერთო საცხოვრებელს ჭერი ახადა. ლითონის ფირფიტება გვერდით მდგარ კორპუსში, ფანჯრები ჩაამსხვრია, ასევე დაზიანებულია ელექტროსისტემა და გასადენი მილები. ჭერის ვარდნისას ეზოში მდგომი ორი ავტომობილიც დაზიანდა. საბედნიეროდ შემთხვევისას არავინ დაზარალებულა. ამ კორპუსში 40 ოჯახი ცხოვრობს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ბოლოს ჭერი საკუთარი სახსრებით 4 წლის წინ შეაკეთეს. წინა კორპუსიდან მსხვილი ჭერი მოძრა, წამოვიდა და როგორც გრიგალი ესეთი რაღაც იყო დატრიალდა და აი ამ შენი კორპუსის ფანჯრები ჩაიმსხვრა, გასადენები გადაწყდა. ფანჯრები ჩამენტრა ორივე მანქანა და მიდიანდა. კედლები ჩამოინგრა. უხალაკი იმყოფებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბანო მერაბიშვილი რუსთაველებს პრობლემის დროულად მოგვარებას დაპირდა. კომუნიკაციები გაზის და წყლის მილები პრაქტიკულად ასევე სარდაფებში შეუვარდა წყალი და ჰქონდათ ყველა კომუნიკაცია უახლოეს დღეებში აღუდგება ამ კორპუსს და ასევე ჩვენ ავხსენებთ იმ ზარალს, რომელიც არის და ამ ექვსივე კორპუსი, აი ეს ექვსივე კორპუსი შოლდ, რომელიც სამ სიკი ზონაში, რა თქმა უნდა, ბევრი დაზარალდა მესხეშვილის ქუჩაზე, თუმცა აქ იყო მაინც ეპიცენტრი, ყველა მოქალაქე საქართველოს ხელისუფლება დაეხმარება. რუსთავში უკვე პრაქტიკულად დიდ ნაწილში აღდგა ელექტროენერგიის მიწოდება. ეხლა წვიმის გამო გართულებულია, ასე ვთქვათ, აღგენთი სამუშაოები ელექტროენერგიის, იმიტომ რომ ბევრი წაქცეულია, ასე ვთქვათ, ბოძები წაქცეულია და ამიტომ უსაფრთხოების მიზნით ენერგეტიკოსები თავს იკავებენ ახლა დენის ჩართვისაგან, მაგრამ ხვალ პრაქტიკულად ბრიგადები ჩამოვა და ყველა ელექტროგადამცემი ხაზი აღდგება. ამ წუთებში აქ სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. რაც შეეხება ქალაქში არსებულ ზოგად მდგომარეობას, საგზაო მონაკვეთებზე ტრანსპორტის გადაადგილება აღდგენილია. ქალაქის ელექტრო და წყალმომარაგებაც ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს. რუსთავის სტიქიის დეტალებით თამარ გოგისაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სტიქიის შედეგებს ებრძვიან ყვარელსა და ლაგოდეხში. წუხანდელი ძლიერი წვიმისა და ქარიშხლის შედეგად ათეულობით საცხოვრებელი სახლი დაიტბორა, დატბორილია ასევე საკარმიდამო ნაკვეთები და განადგურებულია მოსავალი. ოპოზიციის ერთიანი ფრონტი ვერ შედგა, თუმცა ეს უკვე წარსული საკითხია. ეს განცხადება დემოკრატიული მოძრაობის ლიდერმა ნინო ბურჯანაძე მეკაბერიძის გადაცემა მთავარ კითხვაში გააკეთა. ბურჯანაძის თქმით, ბიძნია ივანიშვილთან მის შეხვედრას გაცნობითი ხასიათი ჰქონდა და ერთმანეთს ქვეყანაში არსებულ რეალურ ვითარებასა და საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით მოსაზრებები გაუზიარეს. არა, სამწუხაროდ ხელისუფლება ივანიშვილის განცხადებით თქვენ მასთან საუბრისას ძალიან ბევრი რამ გაიხსენეთ და მიაწოდეთ შოკის მომგვრელი ინფორმაციები. მე ამ ინფორმაციების გახმაურების უფლება არ მაქვს, თუმცა ვეცდებით მოვილაპარაკოთ იმაზე, რომ აღნიშნული საკითხები თავადვე გახადოს საჯარო. თქვენ გულისხმობდათ, საუბარი არის რამდენადაც ვიცი აფხაზეთის თემაზე. თუ შეგიძლიათ, რა შოკის მომგვრელ ინფორმაციებზეა საუბარი, იქნებ ჩვენს მაყურებელს უთხრათ. ეს ეხებოდა კონკრეტულად სააკაშვილის მართლაც შანტას შემთან მიმართებაში, როდესაც საპარლამენტო არჩევნების წინ მე მქონდა გადაწყვეტილი, რომ შემექნა პოლიტიკური პარტია და სააკაშვილმა ამაში დაინახა ძალიან სერიოზული საფრთხე, იმიტომ რომ ოპოზიცია მაშინ ძლიერი იყო, დაინახა საფრთხე იმისა, რომ შეიძლება პოლიტიკურად ვითარება გართულებულიყო და მას ძალაუფლება დაეკარგა და მან პირდაპირ განაცხადა, რომ პოლიტიკური ვითარების გამწვავების და მისი ხელისუფლებისათვის საფრთხის დამოკრების შემთხვევაში ის თუ მეამნაბიჯი გადავდგამდი და იყებდა აფხაზეთში საომარ მოქმედებებს. ამ სტეპში ეუთო საპარლამენტო ასამბლეის წინასაარჩევნო დელეგაციისა და საქართველოს პარლამენტის ვიცესპიკერის გიორგი წერეთლის შეხვედრა იწყება. მხარეები წინასაარჩევნო გარემოზე ისაუბრებენ. ეუთოს დელეგაციის წევრები გუშინ ცესკოს საარჩევნო სიებზე მომუშავე სახელმწიფო კომისიისა და ტელევიზიის წარმომადგენლებს აჩვენებენ. სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება დღეს წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგის ანგარიშს გამოაქვეყნებს. მეოთხე შუალედური ანგარიში 2012 წლის 3 ივლისიდან 30 ივლისის ჩათვლით პერიოდს მოიცავს. სამართლიანი არჩევნები წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგს საქართველოს 73 საარჩევნო ოლქში გრძელვადიანი დამკვირვებლის მეშვეობით ახორციელებს. მონიტორინგი მოიცავს ისეთ ფაქტებს, როგორიცაა პოლიტიკური ნიშნის სამსახურიდან გათავისუფლების, მუქარის ზეწოლის, პოლიტიკური საქმიანობის, ხელისშეშლის, ფიზიკური ანგარიშწორების, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების და ჟურნალისტური საქმიანობის ხელისშეშლის შემთხვევები. ანგარიში ასევე ასახულია ინფორმაცია პოლიტიკური გაერთიანებების მიერ მთელი ქვეყნის მასშტაბით ორგანიზებული შეხვედრებისა და მოქალაქეებისთვის მიცემული წინასაარჩევნო დაპირებების თაობაზე.
Demokratiuli da tavisupali saarchevno protsesi sazogadoebistvis informirebuli archevnis misaghebat sazogadoebrivi mauzqebeli septembridan kvalifitsiuri subyektebis autsilebeli monatsileobit teledebatebs gegmas. Sazogadoebrivi mauzqeblis generaluri direktoris Georgi Chanturias gantskhodebit sazogadoebrivi interesiden gamomdinare. Televizia miesalmeba am debatebshi saarchevno siebis pirveli nomrebisa da premierministrobis kandidatebis monatsileobas. Debatebis organizebas chartuli amerikis ganvitarebis saagento da saarchevno sistemebis saerteshorisho fondi. Ჩვენთვის ცნობილი იყო ამის შესახებ მე მაისში რომ USAID-ის დახმარებით და IFS-ის ხელშეწყობით თანადგომით ჩვენ მოვაწყობდით წინასაარჩევნო დებატებს. ძალიან მისასალმებელია ეს ფაქტი, თუ ყველა პარტია თავის საარჩევნო სიის პირველ ნომრებს და პრემიერ-მინისტრის კანდიდატებს ვთქვათ მიაღებინებენ მონაწილეობას ამ დებატში. Ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის ფაკულტეტის ლექტორებმა უნივერსიტეტი პროტესტის ნიშნად დატოვეს. განცხადებას, რომელიც რექტორს გადაეგზავნა, ხელს 25 თანამშრომელი აწერს. დავად რექტორი გიგი თევზაძე ლექტორების ნაწილის სასვლას ადასტურებს და ამბობს, რომ ამ დროისთვის თანამშრომლებთან მოლაპარაკება მიმდინარეობს და შესაძლოა მათი ნაწილი კვლავ დაუბრუნდეს სასწავლო პროცესს. თანამშრომელთა წასვლის მიზნად გიგი თევზაძე ადმინისტრაციულ ცვლილებებს ასახელებს. თვითონ როგორც აუბნებენ წერილში, ნუ ეს მათი პროტესტი გამოწვეულია იმით, რომ ადმინისტრაციაში მოხდა ცვლილება ფაკულტეტის. და ეს რა თქმა უნდა მათი უფლება, რომ დაუშვათ მიიღონ ესეთი გადაწყვეტილება. ჩვენ, ნუ გვაქვს პრინციპი შეჭვირო, დაუშვათ 25 ადამიანიდან ყველას არ აქვს სურვილი და უბრალოდ გაუგებრობა მოხდა და ისინი, ესე იგი, მათ კარგად ვერ გამოხატეს თავისას, რომ ყველას მათ გკითხავთ. ისე ვის უნდა მართლა წასვლა არ არის პრობლემა მაშინ არ არის და რა თქმა უნდა მათ მას მოთხოვნას მოთხოვნას დავაკმაყოფილოთ. სურამში ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში უფასო კონცერტი ჩატარდა. კონცერტში ლელა წურწუმია, რუსა მორჩილაძე, ჯგუფი სეიშენი, ეკა კახიანი, ჯგუფი მირაჟი, ნინი ბადურაშვილი და სხვა მომღერლები მონაწილეობდნენ. ხაშურში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ბაჩო კიტიაშვილის განცხადებით, მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება ტური, რომელშიც ქართველი მომღერლები მონაწილეობენ. კონცერტის წამყვანებმა კი მართველი გუნდის პროგრამასა და დაპირებებზე ისაუბრეს. ხოთაშორის ხათია, მე მომეწონდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ძალიან ბევრი რაღაც გააკეთდა უკვე ხაშურში და სურამში. სულ რამოდენიმე თვეში თქვენ გეკნებათ თითოეულ მოსახლეს. წყალი და გაზი რომელიც წლის ბოლომდე გეკნება მშვენიერია. ნაციონალური მოძრაობის ეგიდით საქართველოს, მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება ტური, რომელშიც მონაწილეობას იღებენ ჩვენი ცნობილი მუსიკოსები. ძალიან გამოფილი ვარ პირველად ხოთაშორის სურამში. რატომაც ისე მოხდა, რომ ანუ მეტი არასდროს ჩამოსვლა ხაშურში ვარ დაყოფილი და ძალიან გამოფიქრა რაღაცა. მე რამდენი კონცერტია თქვენი ტურნედან ანუ წინასაარჩევნო? ეხა მეორე კონცერტი. დაფინანსებასთან დაკავშირებით რამდენი იყო გამოყოფილი ანუ ბიუჯეტიდან? არაფერი არ ყოფილა გამოყოფილი. და ვერ გაქცეთ პასუხს მე მაგ საკითხებს, ახლა არ მაქვს ინფორმაცია. აჰა, ანუ ენთუზიაზმი წამოვიდნენ მომღელები? არა, მე მართლა არ მაქვს მაგაზე ინფორმაცია ახლა და არჩენ თქვენ თუ გადაწყვეტეთ. უფასო დისკოთეკა გამართა გორის თეატრის ეზოში. ქართლიჯის ინფორმაციით აქციის მხარდამჭერი და დაფინანსებელი საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო იყო. მისი ორგანიზება კი გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის ახალგაზრდულმა სამსახურმა გასწია დისკოთეკა დაახლოებით 2 საათს გაგრძელდა. ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში პრეზიდენტმა სააკაშვილმა ნაციონალური მოძრაობის ბათუმის მაჟორიტარობის კანდიდატად გიორგი ბარამიძე წარადგინა. როგორც სააკაშვილმა განაცხადა, ბარამიძესთან დიდი ხნის მეგობრობა აკავშირებს. აფხაზეთის ომის დროს ტყვეთა გაცვლის საკითხებზე ერთად მუშაობდნენ და ის შეუპოვარი ადამიანია. ის არის ბათუმელი, ის არის გაზდილი ბათუმში, სკოლა აქ დავთვალე ბათუმში და ყოველდღე როცა მე ვიცნობდი მას როგორც ბათუმეს და ბათუმის პატრიოტს. ამიტომ ყველაზე გამოცდილი ჩვენი პოლიტიკოსი და ჩემი ყველაზე ახლო პოლიტიკური თანამემძღოლი და მეგობარი მინდა წარვადგინო დეპუტატობის კანდიდატად იქ იმ ქალაქში, რომელიც რა თქმა უნდა და არაფერ დისაიდუმოს არ გეტყვით არც თქვენ, არ დაანჩეს საქართველოს, შემთთვის არის ყველაზე ძვირფასი რამ ცხოვრებაში, ჩვენ ბათუმში. გია ბარამიძე.
გამარჯობა შეაჭვი არ მეპარება ამაზე საერთოდ არც ფიქრობ, მაგრამ ჩვეულებრივად კი არა ძალიან მაგრად უნდა გავიმარჯოთ. ამის შესახებ ბათუმში მოსახლეობასთან შეხვედრისას საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, ნაციონალურმა მოძრაობამ იმიტომ უნდა გაიმარჯოს, რომ მის უწმინდურ მოწინააღმდეგეს ქვეყნის გარეთ და მის დამქაშებს ქვეყნის შიგნით უწმინდური ხელის განძრევა არ მოუხდეთ. მე საერთოდ ეჭვი არ მეპარება გამარჯობაში ამაზე საერთოდ არც ფიქრობ, მაგრამ ჩვეულებრივად კი არა უნდა გავიმარჯოთ, ძალიან მაგრად უნდა გავიმარჯოთ, იმიტომ რომ ჩვენ უწმინდურ მოწინააღმდეგეს გარედა რომელიც არის და მათ დამქაშებს აქ და ეხლა უკვე ყველა ნიღაბი ჩამოხსნილია, ვისაც რამეში ეპარებოდა ეჭვი, ვისაც თვალები აქვს და ტელევიზორს უყურებს, მე მგონი ყველაფერში დარწმუნდა უკვე ყველა. ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში დიპლომატებთან კოალიციის ლიდერების შეხვედრა მიმდინარეობს. თუ რა საკითხები განიხილება შეხვედრაზე, ამის შესახებ თამთა სანიკიძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში თამთა გისმით. დღეა ხამწუთებში ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში უკვე მოსულები არიან საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები და ამ შეხვედრას ესწრება ქართული ოცნების თითქმის ყველა ლიდერი. ქართულმა ოცნებამ დიპლომატებს უნდა გააცნოს და მიეწოდოს ინფორმაცია იმ პრობლემებისა და ინციდენტების შესახებ, რომლებიც კოალიციის მიმართ ბოლო კვირების განმავლობაში დაგროვდა და დაფიქსირდა. ბუნებრივია, ინფორმაცია იქნება მოწოდებული იმ ბოლო გადაწყვეტილებაზე, რომელიც ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გუშინ საღამოს მიიღო კოალიციის მიმართ საარჩევნო ნომერის 7-იანი არმისა და საარჩევნო სუბიექტების ბოლო ნომერი 41 მიანიჭა. შესაბამისად, სწორედ ამ ნომრით იქნება მიიღებს მონაწილეობას ქართული ოცნება არჩევნებში. თავად კოალიციის წევრები ამ გადაწყვეტილებას მიიჩნევენ უკანონოდ და მის გასაჩივრებას აპირებენ 48 საათის განმავლობაში სასამართლოში. სწორედ ამ გადაწყვეტილებაზე იქნება საუბარი ამ შეხვედრაზე. გარდა ამისა, აგრეთვე საუბარი შეეხება იმ ინციდენტებს, რომლებიც დაფიქსირდა დიდგორსა და ბეშუმში და როგორც კოალიციის წევრები აცხადებენ, დღეს ისინი დიპლომატებს ფცლად მოუყვებიან იმ პრობლემებზე და იმ ინციდენტებზე, როდესაც ნაციონალური მოძრაობის წევრებმა და ზოგადად ხელისუფლების წარმომადგენლებმა ორივე დღესასწაული პარტიულ დღესასწაულად აქცია. გარდა ამისა, ინფორმაცია მიწოდებული იქნება სასამართლოს იმ გადაწყვეტილების შესახებაც, რომლის მიხედვით კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი ყველა პოლიტიკური სუბიექტის, ყველა პარტიის ფინანსო ანგარიშს ადევს ინკასო და შესაბამისად პრაქტიკულად ვერანაირ ფინანსურ ქმედებას ვერ ახორციელებენ კოალიციაში შემავალი წევრები. ოსამშაბათს კონდეს შეხვედრები, იმიტომ რომ ასა ძალიან გაიზარდა ზეთები, ხელისუფლება სხვა აღარაფერი აღარ დარჩა, ეხლა რო დარღვევების გზით ცდილობს რაღაცნაირად რაღაც პროცენტი მაინც აიღოს. შეეხება საარჩევნო ნომერსაც, შეეხება ინკასოებს, რომელიც პრაქტიკულად პარტიას არაძლევს საქმიანობის საშუალებას, ეხლა ეს გზა მონახეს. შეეხება იმ ზეწოლებს, რომლებსაც ადგილი აქვს რაიონებში, წუხელოთხი ჩვენი ბავშვი და აპატიმრეს ადმინისტრაციულით, მაგრამ მაინც ეს ხელში წუშლის, სხვა ბიჭებს შეუძლიათ ყოველდღიურად ირბინონ და რაღაც საქმე აკეთონ. შეეხება ისეთ თემებს, როგორიც არის დღესასწაულებზე არამხოლოდ ჩვენი აქტივისტების, არამედ ზოგადად თავისუფალი მოქალაქეების არ შეშვება და ხაც ცდილობენ, რომ ეს სახალხო დღესასწაულები, მათ შორის რელიგიური დღესასწაულები, ნაციონალურ დღესასწაულებად აქცევა. ეს არის ის თემები, რომლებსაც იქნება ლაპარაკი. და დღესვე ცნობილი ხდება, რომ მსგავსი შეხვედრები მიიღებს რეგულარულ ხასიათს, ის გამართება ყოველ კვირას, დადგენილი არის კონკრეტული დღეც და ეს იქნება სამშაბათი. ამ დღეს კოალიციის ლიდერები შეხვდებიან დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს და ყოველ მქმედებაზე მიაწოდებენ ინფორმაციას, რომელიც კონკრეტულად ქართული ოცნების მიმართ იქნება განხორციელებული. სოსო. დიდი მადლობა ქართული ოცნების წევრებისა და დიპლომატების შეხვედრის დეტალებით თამთა სანიკიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს სოფლებში კერძო ბიზნესმა არ გამართლა. მიზეზი კი კერძო ბიზნესში მთავრობის შაურეულობა იყო. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა გორის რაიონის სოფლებში ვიზიტისას განაცხადა. მერაბიშვილი კონკრეტულად სოფლის მეურნეობის პროდუქტების წარმოების და ქვეყნის ფარგლებს გარეთ მისი ექსპორტის გზებს შეეხო. მისი თქმით, აუცილებელია სახელმწიფო კომპანიების შექმნა, რომელიც ამ პროდუქტებს ბელორუსსა და უკრაინაში გაიდანს. პრემიერის მტკიცებით, საქართველოში 500-მდე ასეთი სახელმწიფო ეს კომპანია შეიქმნება. ესი თვითონ განავითარე კერძო სექტორი მუშაობდა და მე თავი წევრი ვიყავი და ამას მე ვიზიარებდი, რომ თავრობა არ უნდა ჩაერიოს კერძო ბიზნესში. და არ უნდა შეუშალოს მას ხელი და თუ თავრობა ჩაერიოს კერძო აღარ გააკეთებს და ასე შემდეგ და თეორია ხდება. ამ თეორიამ არ გაამართლა. თავრობა მეც თავრობაში ვიყავი და ამას ვეთანხმებოდი თვითონ. ოჯახის წევრებმა ამ დრომდე არიციან ქურდობისთვის დაპატიმრებული გორის რაიონის სოფელ არბოს მცხოვრები ბაატა კაპანაძის ადგილსამყოფელი. ოჯახის წევრების თქმით, კაპანაძე ღამის 12 საათზე მეგობრის სახლიდან გამოვიდა. იგი სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა მანქანაში ჩასვეს. ოჯახმა ამამიდან მეორე დღე შეიტყო, რომ იგი დაკავებულია და გუგუტეშულების საქონლის ქურდობაში ედება ბრალი. არბოში დაკარგული საქონლის შესახებ ადგილობრივებმა არაფერი იციან. ისინი ამბობენ, რომ გუგუტეშულების ოჯახში პირუტყვი არ დაუკარგავთ.
იყო ამ ბავშვის მიმართ შემოთავაზება, რომ პოლიცია იბარებდა და გეუბნაოდა, რომ თუ რამე დაიკარგოს ითანამშრომლე, მაგრამ ეს არ იყო ისეთი ბავშვი. რაც თავდებით გამოვიდა მის მერე, იმაშრებოდა, ერიდებოდა, ყველანაირ სახლიდან გასვლასაც კი ერიდებოდა. ეს დაახლოებით ეგრე 11-ის ნახევრიდან 12 საათამდე ეზოთში ვიყავი ჩამოსული და დასაძინებლად ავდიოდი და აი ამ მომენტისთვის უკვე აივანზე რო ავედი, იქვე ახლოდან იქ მაღაზია ჩვენ გვერდზე და იქ მომესმა იქიდან წამოსული იყო ეთყობა უკვე ეს ბავშვი. ამისი ხმა რო დალევ აღარ მინდოდა უკვე რა და სახლში მივდივარო და ეხლა ვის დაელაპარაკა ეგ და როგორ დაელაპარაკა ვერ გეტყვით. ბატონმა შეხლა ვერ ნახავთ ქალბატონო, მაგრამ ის შენობა შეუტანხდები ხელმძღვანელობას და გეტყვით. ცხოვრება ქოხში და შეწყვეტილი სოციალური დახმარება. თიანეთის რაიონის სოფელ მამადაანებში მცხოვრებს 79 წლის ეკა მამადაშვილს სოციალური დახმარება ერთი წლის წინ მხოლოდ იმიზეზით შეუწყვიტეს, რომ მას ძროხა და რამდენიმე ქათა მიყავს. მარტოხელა მოხუცი პატარა ქოხში ცხოვრობს, რომელსაც იატაკიც კი არ აქვს. უკიდურეს სიღარიბეში მყოფი ეკა მამადაშვილი ყვება, რომ უამინდობისას მისი ქოხი იტბორება და წყლის გადანა დამოუკიდებლად უწევს. რატომ არ გეძლევენ დახმარებას? ვერ დავდივარო, დავიდე, ვიკითხო, როგორ არის რა არის. ვერ დავდივარ, კანა დავდივარ. აი ზეთ ბეჩობაში ვარ. მაშე, მისავე ცანტრალი როი წიმემ ხომ ცანტრალი შემამივარდება ხომე შილვაეკ. აი დადგება ესეთი უბე მერე ჯამით ვიღემ გამაკ დედრით კალზე და ისე ორი დიდი ცანტრალი მოვარდება ხომე გზაზე და რუსთავში კოალიცია ქართული ოცნების წევრი გია ბეჟანიშვილის წემეს, როგორც ის ასხადებს, 19 აგვისტოს ჩატარებული აქციის შემდეგ უცნობი პირები დაესხნენ თავს და მიკროავტობუსში ძალის გამოყენებით ჩასვეს. ბეჟანიშვილის მტკიცებით თავდამსხმელებმა ხელები შეუკრეს, ფიზიკურად გაუსწორდნენ და ნაცემი იაყლუჯის მთაზე დატოვეს. დაძრალებული აღნიშნულ ფაქტს მის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს. გია ბეჟანიშვილმა რუსთავის პოლიციის განყოფილებაში საქმის გამოძიების მოთხოვნით განცხადება უკვე შეიტანა. ქართული ოცნების და თვითონ მიჩემეკითხა და გადმოვიდა და მეუბნება რომ როგორ ფიქრობ ამთავრობასო გაუშვებთო დაუცებლად გასაშვებები არიან რა და ამ დროს გვერდითი კარები გაიღო ამ ახალებში იგი სამნი იყვნენ კიდე შემატრიეს მანქანაში გამკოჩეს დამიღონეს ცემებს და როგორც აღმოჩნდა მერე იალუჯის მეორე ფის ფერდობის მეორე ფარეს ვიყავით. დაფიქსირდა უკვე მესამე შემთხვევა რუსთავში, რომელსაც პოლიტიკური ორგანიზაციის მხარდამჭერებს სასტიკად უსწორდებოდა. ეს მესამე შემთხვევა გახლავთ გია ბეჟანიშვილისა და 7 საათზე შევიტანეთ საჩივარი, რაც საფუძველია გამოძიების დასაწყისად. ექსპერტიზაზე წარდგენა სხეულის დაზიანების ხასიათის და ხარისხის გამოსაკვლევად არც ერთი ეს მოქმედება არ შესრულდა, რაც დაუყოვნებლივ შესაძლებელია. ფოთელი საჯარო მოხელეების არჩევნო კოდექსს არღვევენ, ინფორმაცია სააგენტო TS პრესი ავრცელებს. ფოთის საგრებულოს წევრები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სამუშაო საათებში ნაციონალური მოძრაობის ოფისში იმყოფებიან, რითაც საარჩევნო კოდექსით დაწესებულ აკრძალვებს არღვევენ. კანონის თანახმად საჯარო სამსახურში დასაქმებულებს სამუშაო პერიოდში წინა საარჩევნო კამპანიაში და აგიტაციაში მონაწილეობა ეგრძალებათ. TS პრესის ჟურნალისტი თავად შეესწრო, რომ საგრებულოს წევრები ნაციონალური მოძრაობის ფოთის ორგანიზაციაში იმყოფებოდნენ. გამოცემის ინფორმაციით ამ დროისთვის არც ერთი საჯარო მოხელე შრომულებაში არ იმყოფებოდა. ნუ შედი ხარ. მინე აზრებ ინტერვიუს ახალად დავის. არა. თქვენ დრო ზიღათ მე ამბობ მაგარინებს სამუშაო დროს, მე უნდა ვრეკავდიათ და უნდა მუშაობთ. და ჩვენ რა შეგეშეთ ხელს თუ ზივართ წნარარ? თქვენ ხარ საარჩევნო შტაბი, თქვენ არ აქვს უფლება რომ აქ შემოხვიდეთ და ვიღაცას ელოდებოდეთ. ეს ფსიქიკაზე მოქმედებს ის, რომ თქვენ აქ ზიხართ და ვერ მუშაობთ ადამიანი ნორმალურად. და თუ შეიძლება დატოვეთ. კუთაისის სააპელაციო სასამართლომ კოალიცია ქართული ოცნების წევრი სერგო ჩაჩიბაიას პროცესი 11 სექტემბრამდე გადადო. ბრალდებული სხარემ დღეს სასამართლოს ჩაჩიბაიას საქმეში არსებული ნიფტკიცებების წარდგენა მოითხოვა, თუმცა მოსამართლემ ეს მოთხოვნა არ გაითვალისწინა. ჩაჩიბაიას პოლიციელებისთვის წინააღმდეგობის გაწევა და ცივი იარაღის დარება ედება ბრალად, რისთვისაც ზუგდიდის რაიონულმა სასამართლომას 4 წლით და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. როგორც მიუდგა სასამართლო აი უკვე ამ ეტაპს რაც გავიარეთ დღევანდელ სააპელაციო განხილვაზე, მე ვფიქრობ რომ ამ შემთხვევაში საქმე გვექნება აბსოლუტურ უკანონობასთან და უდანაშაულო ადამიანს
ნის მიმართ ძალაში დარჩება ის გამამტყუნებელი განაჩენი, რომელიც ვიმეორებ, არაფერს სამართლებრივ საფუძველს არ ეყდნობა. ბათუმის ნავთობტერმინალი შესაძლოა 50,000 ლარი დააჯარიმონ. ამის მიზეზი შავ ზღვაში ნავთობის ნარჩენების შაღვრაა. დღეს ნავთობტერმინალში ნარჩენების ავზი წვიმის გამო გადაივსო, რის გამოც ნარჩენები მდინარე ბარცხანაში ჩაიყვანა მდინარე შავ ზღვას უერთდება. საავადმყოფო ჯარიმის შესახებ აჭარის გარემოს სტატუსსა და ბუნებრივი რესურსების სამმართველოს უფროსმა ოლეგ ბოლკვაძემ განაცხადა. აქ აღებული იქნა სპეციალური სიჯები, ლაბორატორიდან მოგვივიდეს შემადგენლობა, ეს ნავთობის პროცენტული, შემდეგ ეს დინებიდან გამომდინარე თაიფლდება, დაახლოებით რამდენი მოხდა ჩაღვრა. მე დავუკავშირდი შავი ზღვის კონვენციურ სამსახურს და როგორც მიახლოებითი ვარაუდით შეიძლება ჯარიმა, არ ვიცი ზუსტად, დაახლოებით 50,000-ზე მეტი შეიძლება იყოს ეს ჯარიმა ჩაღვრის გამო. პრეზიდენტის მიერ რამდენიმე დღის წინ გახსნილი განმხურის აკვაპარკის დამსვენებელი ჯგუფებისთვის კვების ხარჯებს ზუგდიდის ადგილობრივი ხელისუფლება დააფინანსებს. საკვები პროდუქტების შესაძენად ზუგდიდის გამგეობამ 16,500 ლარიანი ტენდერი უკვე გამოაცხადა. ინფორმაცია სამი შესახებ ინტერნეტ გამოცემა LivePress-ი აქვეყნებს. გამოცემასთან საუბარში ზუგდიდის გამგეობის კულტურისა და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების უფროსი მადონა ჯაბუა აცხადებს, რომ კვების დაფინანსების თხოვნით გამგეობას ახალგაზრდულმა ჯგუფმა მიმართა. თუმცა რომელი ახალგაზრდული ჯგუფის მოთხოვნის საფუძველზე ხარჯავს გამგეობა თანხებს, ჯაბუა ვერიხსენებს. მესხი არხის კითხვას, თუ რატომ აფინანსებს არჩევნების თარიღის გამცხადების შემდეგ დაუგეგმა მოყვანისებას, ადგილობრივი ხელისუფლება გამგეობაში არ პასუხობენ. მადონა ჯაბუამ ჩვენ ჟურნალისტს განუცხადა, რომ კომენტარის გაკეთება აკრძალული აქვს და პრესამსახურთან გადაამისამართა, თუმცა კომენტარზე უარს აცხადებენ თავად გამგეობის პრესამსახურშიც. გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ, საფრანგეთის პრეზიდენტი სირიაში გაეროს საგანგებო წარმომადგენელს შეხვდა. ფრანსუა ოლანდმა და ლახტარ ბრაჰიმმა სირიაში შექმნილი სიტუაცია განიხილეს. ალჟირის ყოფილმა საგარეო საქმეთა მინისტრმა ბრაჰიმმა რამდენიმე დღის წინ კოფიანანი შეცვალა. 78 წლის დიპლომატი თავის დროზე ავღანეთსა და ერაყში წარმოადგენდა გაეროს. On listening mood et j'ai écouté monsieur le président avec beaucoup d'attention. La France est maintenant à la présidence du Conseil de sécurité. C'est un pays important. ბარაკ ობამა ოფიციალურ დამასკოს აფრთხილებს ქიმიური იარაღი არ გამოიყენოს ძინააღმდეგ შემთხვევაში ვაშინგტონი კონფლიქტში ჩარევას არ გამორიცხავს. ამის შესახებ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა თეთრ სახლში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ობამას თქმით, ქიმიური იარაღის გამოყენების შემთხვევაში კონფლიქტი სირიის საზღვრებს გასცდება. ამ დრომდე სირიაში სამხედრო ჩარევის ბრძანება არ გამიწია, მაგრამ ქიმიური იარაღის შესახებ კრიტიკული საკითხი, რაც თქვენ წამოჭერით, მხოლოდ სირიის შიდა საქმე არ არის, არამედ იგი ეხება რეგიონში ჩვენს მოკავშირეებს, მათ შორის ისრაელსაც. ვერ დაუშვებთ ქიმიური არსენალის უკონტროლობას. ასადის რეჟიმიც და კონფლიქტის მეორე მხარეც მკაფიოდ გავაფრთხილეთ, რომ თუ შევამჩნევთ ქიმიური იარაღის გადატანას ან გამოყენებას, ეს გახდება წითელი ხაზი, რასაც შესაძლოა კოლოსალური შედეგი მოყვეს. To the Assad regime. Belarusis prezidentma sagareo sakmeta ministri daitkhova Lukashenkos administratsias gadatsqotilebis ofitsialuri mizezi ar dausakhalibia. 59 tsqlis Sergei Martinovis sagareo tsqebas 2003 tsqlidan khelzvanelobda. Mishemsvelad 54 tsqlis Vladimir Makei dasakhalda, romotsats manavde prezidentis administratsiis uprosis tanamdeboba ekava. Sagareo tsqebashi sakadro tsqlilebas tsin uzgoda diplomatiuri urtiertobis dadzaboba shvedetdan. Ivlisshi shvedurma PR kompaniam demokratiis mkhardasajerad Minskis siakhlovis proklamatsiebit 800-amde satamash დათვი ჩამოყარა. ახალი საგარეო საქმეთა მინისტრის დანიშნვით ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსი ვერ შეიცვლება. ახალი მინისტრი ევროკავშირსა და შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის ნორმალიზაციას ვერ მოახდენს, რადგანაც იგი კვლავ რჩება ევროკავშირის სიაში, სადაც ბელორუსიელი მაღალჩინოსნები პერსონა ნონ გრატად არიან გამოცხადებულნი. ეკვადორის საელჩოში შეჭრა ბრიტანეთისთვის თვითმკვლელობა იქნება, აცხადებს ეკვადორის პრეზიდენტი. ასანჟის საქმესთან დაკავშირებით რაფაელ კორეა დიდ ბრიტანეთს კვლავ საყვედურობს. შეფასებებში უფრო მკაცრია ვენესუელის პრეზიდენტი უგო ჩავესი ბრიტანეთის წინააღმდეგ მკაცრი ზომების მიღებას აპირებს. რაფაელ კორეას ვარაუდით ასანჟის საქმე ლონდონისათვის კატასტროფული შედეგით დასრულდება. პრეზიდენტის განცხადებით დიდი ბრიტანეთის საქციელი მიუღებელი და შეუწყნარებელია. ეკვადორის პრეზიდენტი გაეროსგან კაცს რეაგირებას ითხოვს. Manifestado su firme rechazo a esta ეკვადორის საელჩოში შეჭრა თვითმკვლელობა იქნება. თუ დიდმა ბრიტანეთმა მსგავსი პრეცედენტი დაუშვა, მაშინ ანალოგიური ძალადობა მთელს მსოფლიოში განმეორდება. პრემიერ-მინისტრი დევიდ კამერონი: კატასტროფაა დიდი ბრიტანეთისათვის. Esto es intolerable. ლონდონის წინააღმდეგ რადიკალური ზომებით იმუქრება ვენესუელის პრეზიდენტი. უგო ჩავესი მკაცრი ნაბიჯების გადადგმას არ გამორიცხავს. Muy
კონტუნდენტური. თუ დიდი ბრიტანეთი ეკვადორის სუვერენიტეტს დაარღვევს ლონდონისათვის, ეს სავალალო დასრულდება. მინდა მოუწოდო დიდ ბრიტანეთს, რომ კარგად დაფიქრდეს. ძველი იმპერიების დრო წავიდა და არც ახალი შეიქმნება. დღეს ეკვადორი მარტო არ არის. No crean que van a hacer con nosotros. Julian Assange-ის საქმეს ეხმაურება ვაშინგტონის. სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის ვიქტორია ნულანდის განცხადებით, ასანჟი გაუპატიურების ბრალდებისგან ყურადღების გადატანას ცდილობს. Wild assertions about us. ის ველურ ბრალდებებს გვიყენებს, რეალური თემებიდან ყურადღების გადატანას ცდილობს. სურს მართლმსაჯულებას დაუსხლდეს. რაც შეეხება დღეს შექმნილ სიტუაციას, ეს დიდი ბრიტანეთის, შვედეთის და ახლა უკვე ეკვადორის განსახილველი პრობლემაა. პოლიტიკური თავშესაფარი ეკვადორისგან ვიკილიქსის დამფუძნებელმა გასუკვირას მიიღო. თუმცა ეკვადორის საელჩოში მყოფი ასანჟი ლონდონის დატოვებას ვერ ახერხებს. სეტიზატორი აფეთქება თურქეთში ორი დაღუპული და ათობით დაჭრილი. ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთში თურქი სამხედროები ნაღმზე აფეთქნენ, ხოლო დისტანციურად მართვათ ბომბს. 8 ადამიანი შეეწირა და 66 დაშავდა. ტერაქტებში ეჭვმიტანილი ისევ ქურთისტანის მშრომელთა პარტიაა, თუმცა მომხდარზე პასუხისმგებლობა ჯერ არავის აუღია. ანკარა დარწმუნებულია, რომ ქურთ ტერორისტებს ასადის რეჟიმი იარაღით ეხმარება. შეგახსენებთ, ოფიციალურ ანკარასა და ქურთ სეპარატისტებს შორის დაპირისპირება უკვე 28 წელია გრძელდება. ქურთების ნაწილი დამოუკიდებლობას ითხოვს. კონფლიქტს 40,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. ლიბიის პოლიციამ ტერაქტი აღკვეთა ქვეყნის დედაქალაქ ტრიპოლიში. ავტომანქანაზე დამაგრებული ბომბი გაუნებელ ყვეს. სულ ახლახანს ტრიპოლიში 4 ავტომობილი აფეთქდა და ტერაქტებს 2 ადამიანი ემსხვერპლა. ლიბიის ხელისუფლება კადაფის მხარდამჭერებს ადანაშაულებს. ნუაკია ფი ალ-მანსურა ბიტაუნ მა თუვარ სარა ალ-მანსურა ტამა ტაფკიკა ჰატა სიარა ალ-ოხრა. გარდაიცვალა ეთიოპიის პრემიერ-მინისტრი 57 წლის მელე სენავი. რამდენიმე კვირაა სახალხო და არ გამოჩენილა. პრემიერი მძიმე დავად მყოფობდა და ინფექციის შედეგად გარდაიცვალა. სენავი ეთიოპიას 1995 წლიდან მართავდა. სირიაში იაპონელი ჟურნალისტი მოკლეს. 45 წლის მიკა აიმამოტო ალეპოში მიმდინარე ბრძოლის დროს მეამბოხეებთან ერთად ალყაში მოხვდა. სირიის ოპოზიციის მტკიცებით ჟურნალისტი ასადის არმიის სნაიპერმა მოკლა. შემთხვევის ადგილას იაპონელთან ერთად ორი არაბი და ერთი თურქი რეპორტიორი იყო. მათ შეძლეს საბრძოლო მოქმედების ზონის უსაფრთხოდ დატოვება და თურქეთში გადასვლა. საბერძნეთმა ბიუჯეტის დეფიციტის შემცირების სქემა შეიმუშავა. ძირითადად პენსიების, საჯარო მოხელეთა ხელფასების და ჯანდაცვაზე გამოყოფილი ხარჯების შეკვეცაა დაგეგმილი. საბერძნეთმა, რომელიც უკვე მეხუთე წელია ფინანსურ კოლაფსშია, შეიმუშავა პროგრამა, რაც საბიუჯეტო მომჭირნეობის ხარჯზე 2 წელიწადში 11 მილიარდი ევროს დაზოგვას ითვალისწინებს. მთავრობა აპირებს 40,000 საჯარო მოსამსახურე სამსახურიდან დაითხოვოს. ჩილეში სტუდენტური პროტესტის ტალღა არიკლებს. პოლიცია ცრემლსადენი გაზის საშუალებით განაგზავს მომიტინგე სტუდენტების დაშლას. სანტიაგოს პოლიცია სტუდენტები პარალიზებული სკოლებიდან ძალით გამოყავს. დაკავებულია 200-მდე სტუდენტი. პროტესტის მთავარი მიზეზი სწავლის მაღალი საფასურია, თუმცა აქციებზე ქვეყანაში განათლების ხარისხის გაუმჯობესებასაც ითხოვენ. შეგახსენებთ, რომ საპროტესტო გამოსვლები ჩილეში თითქმის წელიწადი აგრძელდება. მთავრობა კი სტუდენტებთან მოლაპარაკებას უშედეგოდ ცდილობს. სამხრეთ აფრიკაში 250 მაღაროელი სასამართლოს წინაშე წარსდგება. მათ იოჰანესბურგის ლონმინის მაღაროში ამასთანავე ორგანიზებულ არეულობებში ედებათ. ბრალი შერაღებული მაღაროელების და პოლიციელების შეტაკებას 34 მუშა ემსხვერპლა. პრეტორიის სასამართლოს შენობასთან ბრალდებულთა ოჯახის წევრები შეიკრიბნენ და გათავისუფლებას მოითხოვდნენ. მათი თქმით, მრავალსულიანი ოჯახები ულუკმაპურად რჩებიან. პოლიცია იძულებული გახდა სასამართლოს შენობის წინ ბარიკადები აღემართა. ძლიერმა ხანძარმა საბერძნეთში მოსავალი გაანადგურა. კუნძულ ჩიოსზე სამი დღის წინ გაჩენილი ცეცხლი უკონტროლო გახდა. დამწორია 7 ჰექტარი ტყის ფართობი. ხანძრის შედეგად განადგურდა უნიკალური ჯიშის ხეები, რომელიც მხოლოდ კუნძულზე იზრდება. ზარალი 7 მილიონ ევროს აჭარბებს. ესე კვანტროისთვის ბოლო ინფორმაცია. მოვლენათა განვითარებით 15 საათზე.